მოგესალმებით, ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. Ირაკლი, საუბარი უნდა დავიწყოთ ვლადიმერ პუტინის ვიდეო მიმართვის მიმოხილვით. საინტერესოა რომ თავდაპირველად 20 სექტემბერს იყო აღნიშნული მიმართვა ჩანიშნული, თუმცა შემდეგი დღისთვის გადაიდო და როდესაც უკვე 21 სექტემბერს მიმართა პუტინმა ხალხს, რამდენიმე საკითხი გამოიკვეთა. ერთ-ერთი მთავარი ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად გამოცხადებული ნაწილობრივი მობილიზაცია იყო. Რომ დავიწყოთ მიმოხილვით რას ნიშნავს აღნიშნული და რატომ გამოცხადდა სწორედ ახლა ამ პერიოდში და როგორ შეიცვლება მოვლენები ამ განცხადების შემდეგ. დიახ, ვითარება მართლაც საკმაოდ მძიმე და სამწუხარო გახლავთ, რომელიც პუტინის განცხადების შემდგომ მივიღეთ. ჩვენ ნახეთ, რომ რუსეთის პრეზიდენტმა გადალახა კიდევ ერთი რუბიკონი, სადაც მას და მის გარემოცვალს დარჩათ მათ მიერვე წამოწყებულ აღვირახსნილ აგრესიულ ომში მხოლოდ ორი არჩევანი, ან ფარით, ან ფარზე. თუმცა კარგად ჩანს, რომ რუსული საზოგადოება და განსაკუთრებით სამხედრო წრეები ბოლომდე ვერ იზიარებენ ამ შემაერთებლას. სწორედ ამიტომ ხასიათდებოდა მობილიზაციის საკითხი რუსეთში ძალიან ბევრი უცნაურობით. თუ კარგად გავიხსენებთ უფრო წინა მოვლენებს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველად სამმარც იყო მოლოდინი, რომ რუსეთში გამოცხადდებოდა მობილიზაცია. შემდეგ ეს თარიღი 9 მაისისათვის გადაიდო თითქოს და ყველა ელოდებოდა, რომ 9 მაისს გამოაცხადებდა რუსეთის პრეზიდენტი მობილიზაციას. თუმცა ასე არ ხდებოდა. და საინტერესოა ვიმსჯელოთ, თუ რატომ არ ხდებოდა ასე. სწორედ ამ პერიოდში, როდესაც თითქოს რუსულ ჯარს სჭირდებოდა დამატებითი ძალები ფრონტის ხაზზე, ვერ ხერხდებოდა ისეთი სტრაფი ტემპი ცისვლა, როგორცაც ამას ისურვებენ იგივე კრემლში. კრემლი ძალიან კარგად მუშაობდა საშინაო არენაზე. და მათ გადაწყვიტეს აი ეს პერიოდი დაეთმოთ იმისთვის, რომ პირველი საზოგადოებაში თავისუფალი სიტყვა, გამოხატვის თავისუფლება, თავისუფალი პრესა ბოლომდე შეეზღუდათ, ანუ წინააღმდეგობის კერები ჩაეფროთ და მეორე, აი ამ დროს, როდესაც უკრაინაში უკვე მიმდინარეობდა ომი, ხოლო რუსეთში არ იყო მობილიზაცია გამოცხადებული, რუსი კანონმდებლები აქტიურად მუშაობდნენ, რომ შექმნათ საკმაოდ მკაცრი, სასტიკი, მე ვიტყოდი, კანონმდებლობა, რომელიც შემდგომში გამოყენებული იქნებოდა მობილიზაციის საკითხის, ასე ვთქვათ, საუკეთესოდ მოსაგვარებლად რუსეთისათვის. და სწორედ აი ამას უნდა დავაბრალოთ ის, ასე ვთქვათ, უცნაურობები, რაც ჩვენ ნახეთ მთლიანად ამ პროცესში, სხვადასხვა ბოლო დღესაც. და იგივე მაგალითად, სულ რაღაც ერთი კვირის წინ დიმიტრი პესკოვი, რომელიც არის შუამავალი რუსეთის პრეზიდენტსა და საზოგადოებასა და მედიას შორის ურთიერთობის, თავად ამტკიცებდა, რომ არანაირი საუბარი მობილიზაციაზე არ განიხილებოდა. თუმცა რუსეთში ნახეს, რომ ეს მოხალისეობრივი მოწოდებები, დავალება სხვადასხვა ადგილობრივ ჩინოვნიკებზე, რომ მოეგროვებინათ სამხედროები და გაეგზავნათ ფრონტზე, არ გამოდგა, ეფექტური არ გამოდგა ეფექტიანი და ხალხი არ ჩაერთო ამაში ბოლომდე, ასე ვთქვათ, საკუთარი ინიციატივით. ირაკლი, როგორც აღნიშნეთ, აი გასული თვეების განმავლობაში ერთგვარად ნიადაგი მზადდებოდა ამ მიმართვისთვის, განცხადებისთვის და გადაწყვეტილებისთვის. საინტერესოა, რა სახის რეაქცია მოყვა მოსახლეობის მხრიდან. ჩვენ რამდენიმე მოცემულობა ვნახეთ სოციალური ქსელებით გავრცელებული კადრებით, თუნდაც მაგალითად ერთგან როგორ ემზადებიან ახალგაზრდები სხვადასხვა ასაკის ადამიანები უკვე საბრძოლო წასასვლელად, მეორე მხრივ საპროტესტო აქციები რუსეთის სხვადასხვა ქალაქებში და ბოლო ინფორმაციით 1300-მდე ადამიანია უკვე დაკავებული და ასევე ვნახეთ მოსახლეობის ნაწილი, რომელიც სასტრაფო წესით ტოვებს ქვეყანას. აი ამ რეაქციაზე და მოსახლეობის, ასე ვთქვათ, რეაქციაზე რომ გითხრათ უფრო მეტი. დიახ, რეაქცია ცხადია იყო ასეთ განცხადებაზე, ვინაიდან არავის არ სურს საკუთარი ნებით საერთოს იმ ომში, რომელსაც თავის ომად არც კი მიიჩნევს ბევრი რუსი დღეს, განსაკუთრებით ის ახალგაზრდები, რომლებიც პირველ რიგში დაემკვიდრებიან გაწევას და გაჩნდა მცირე პროტესტის კერები. თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და სწორედ რეჟიმმა კარგად იმუშავა, რომ ეს კერები ყოფილიყო ძალიან მცირე. თუმცა ძალიან საინტერესო ის გახლავთ, რომელსაც ამოქმედდება უკვე ეს მობილიზაციის წესები და კანონი ბოლომდე და როდესაც დაიწყებენ ხალხის შეგროვებას, ჩვენ ნახავთ ძალიან ბევრ დეტალს და ელემენტს, რომელიც კიდევ უფრო გამოიწვევს ხალხში გაღიზიანებას. მაგალითად, პირველი მოსმენი დახლა დუმაში არის მიღებული კანონი, რომლის თანახმადაც მობილიზაციის დროს გაწვევის საბუთის მისვლა ადრესატამდე არ არის საჭირო, ყველა ვალდებულია, რომ თავად გამოცხადდეს კომისარიატში და თუ ამას არ გააკეთებს, ის გასამართლებას ისხლის სამართლის, ასე ვთქვათ, კანონმდებლობის და დაეკისრება პატიმრობას, თავისუფლების აღკვეთა, რაც არის ძალიან ძიმე კანონი.
ასევე რუსეთში დააკეთეს ის, რამაც მთლიანად ასე ვთქვათ შეძრა მსოფლიო და ეს კანონი შექმნეს, რომლის თანახმადაც ტყვედ ჩაბარება გაუთანაბრდა დეზერტირობას და ისჯება 10 წლით თავისუფლების აღკვეთით, რაც თანამედროვე რუსმა სამართლის წოდება უკვე შეაფასეს სტალინიზმის დაბრუნებაც რუსულ კანონმდებლობაში და აი როდესაც მსგავსი საკანონმდებლო არხები ამოქმედდება რუსული რეპრესული მექანიზმებიდან საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ, უნდა ველოდოთ, რომ უფრო დიდი იქნება შემდგომში პროტესტის ტალღა, ვინაიდან სხვა გზა ამ მოსახლეობას არ დარჩებოდა. სწორედ ამიტომაც არის პუტინის საშიში, რომ წავიდა ამაზე გარისკა, მან რომ გადაემტერებინა ძალიან დიდი ნაწილი თავის საზოგადოების იმისთვის, რომ თავისი ამბიციები დაეკმაყოფილებინა. რაც არის ძალიან საშიში პროცესი და უნდა მივადინოთ ამას თვალი. რა თქმა უნდა, ხალხის პირველი რეაქცია ერთ-ერთი და ბუნებრივიც იყო, რომ ცდილობენ დატოვონ სახელმწიფო. ჩვენ წავიკითხეთ და გამოქვეყნა ეს არაერთ წყაროში, რომ ერთ დღეში გაიყიდა ყველა დიდ ქალაქში აი ეს ფრენების ბილეთები საზღვარგარეთში. ძალიან ბევრი ადამიანი მიაწყდა ბელორუსის საზღვარს, როგორ ვიცით, იმიტომ რომ იქ მარტივია შედარებით, პირადობით გადადიან, პასპორტიც არ სჭირდება ბელორუსში გადასასვლელად და ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს რომ დატოვოს რუსეთი. საინტერესოა პესკოვის გასხადება, ასე ვთქვათ, დღეს გაკეთდა და მან თქვა რომ მან არ იცის ბოლომდე აიგზალება თუ არა რუს ახალგაზრდებს, ჯარის ასაკის ახალგაზრდებს საზღვრის დატოვება. პესკოვმა ეჯერ არ იცის, თუმცა კანონით გათვალისწინებულია რომ ის ადამიანები, რომლებიც შესაძლოა დაექვემდება რომ გაწევას, მათ არ აქვთ უფლება დატოვონ რუსეთის ფედერაციის საზღვრები, რაც ასევე იქნება ძალიან ასე ვთქვათ ნელი მოქმედების ნაღმი თავად რუსულ საზოგადოებაში და იმ რეალობაში, რაც არსებობს ეს სახელმწიფო ახლა. ირაკლი, ასევე აუცილებლად უნდა გკითხოთ რეფერენდუმზე, მიმართვაში საუბარი იყო რეფერენდუმზე და ერთგვარად სწორედ ეს ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადება ამ რეფერენდუმის უსაფრთხოდ ჩატარების მოტივითაც გამოცხადდა. ჩანიშნულია 24-დან 27 სექტემბრამდე რუსეთის მიერ ოკუპირებულ 4 რეგიონში, დონეცკის, ლუგანსკის, ზაპაროჟიეს და ხერსონის რეგიონებში უკვე გამოაცხადა უკრაინამ და დასავლეთმა, რომ ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგებს არ აღიარებენ. გასული თვეების განმავლობაში საუბარი სწორედ ამ მოსალოდნე რეფერენდუმზეც იყო. საინტერესოა, რატომ გადაწყდა სწორედ ახლა ჩატარება და ომის რა ფაზაზე მიუთითებს უკვე ეს გადაწყვეტილება? დიახ, აი ყველაზე საშიში და ყველაზე რთული მომენტი იქნება ის, თუ როგორ განახორციელებს რუსეთი აი ამ ოლქების შემოერთებას და სწორედ პუტინის განცხადებაში ძალიან დიდი ნაწილი ამ განცხადებში იყო მიმართული დასავლეთისადმი და კარგად ჩანს ის საფრთხეები, რაც შეიძლება გამომდინარეობდეს ამ პროცესიდან. პირველ რიგში რუსეთი ცდილობს ეს რეგიონები ძალიან მალე შეიერთოს, ვინაიდან ეს იქნება ნიშანი დასავლეთისთვის, რომ ეს უკვე რუსეთისთვის არის რუსეთის ტერიტორია და ის ყოველ შემთხვევაში მარტივად ვეღარ შეგუება იმას, რომ ეს გამოიყენებოდეს დასავლური ტექნიკა. იქ მუშაობდნენ თქო დასავლური სპეცსამსახურები და ინფორმაციას აწვდიდნენ უკრაინის შეიარაღებულ არმიას, რაც იქნება პირდაპირ წინააღმდეგობაში იმ რეალობასთან, რაც ახლა არის უკრაინაში. და აი სწორედ რუსული ბირთული დოქტრინის თანახმად და ბირთული იარაღის ახსენა პუტინმა რუსეთის სუვერენიტეტზე საფრთხე, პირდაპირ საფრთხე აღიქმება იმ დონის რისკად, რის გამოც შეიძლება რუსეთში გადაწყვიტონ ბირთული იარაღის გამოყენება. და სამწუხარო დღეს უკვე თუ ჩვენ მივადგენთ პუტინის მოქმედების წესსა და სტილს თვალს, ნახავთ რომ არაფერი აღარ უნდა გაგვიგვირდეს და შეიძლება რუსეთის ხელისუფლება მივიდეს იმდენად მძიმე მდგომარეობამდე, და ეს არ იქნება გასაკვირი, რომ ჩვენ ვიხილოთ ბირთული იარაღის გამოყენებას აი ამ კონფლიქტში და აი ამ რეგიონებში. და სწორედ აი დასავლეთის შესაკავებლად პირველ რიგში აქ და ცდილობს რუსეთი თან საინტერესო გახლავთ, რომ ბომბე მზად არ არის ამ ოლქებში ყველაფერი, რომ ჩაატაროს რეფერენდუმი და შემოიერთოს, მაგრამ უსწრაფესი წესი განხორციელდება ეს, რომ შეაჩეროს დასავლეთის შართულობა ამ კონფლიქტში და ძალიან უშლით ხელს რუსებს, რომ განახორციელონ თავიანთი მიზნები. და ეს ძალიან რისკის შემცვლელი პროცესი იქნება და ამას ძალიან ყურადღებით უნდა დააკვირდეს მთელი მსოფლიო. ირაკლი, ამ შემთხვევაში ბირთული იარაღის გამოყენების მუქარა და განცხადება, რომ ეს არ არის ბლეფი, რამდენად შეიძლება იყოს შემაჩერებელი, ისევ და ისევ ვთქვათ, დასავლელი პარტნიორებისთვის, რომლებმაც ამ ვიდეო მიმართვის შემდეგ სწორედ რამდენიმე საათში დაიწყეს მუშაობა, მაგალითად ევროკავშირმა სანქციების მორიგ პაკეტზე. რას უნდა ველოდოთ დასავლეთის მხრიდან და მასობრივი განადგურების იარაღის გამოყენების მუქარა რამდენად შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში რეალური? დიახ, თუ დავაკვირდებით პუტინის მოქმედებას წლების განმავლობაში,
მისი მთავარი იარაღი ყოველთვის იყო დასავლეთთან ურთიერთობაში გათვლა ესკალაციაზე, გათვლა ვითარების დაძაბვაზე და კონფლიქტზე. და უკრაინის ომამდე ეს ყოველთვის გამოდიოდა პუტინს. ის ყოველთვის იმარჯვებდა და თავის ინტერესი გაჰქონდა ბოლომდე. თუმცა უკრაინის კონფლიქტმა დაგვანახა, რომ პუტინმა ვეღარ მოახერხა დასავლეთისათვის პირობების თავზე მოხვევა. და ეს პირობები დარჩა მხოლოდ წაყენებულ პირობებად. სწორედ ამიტომ ჩვენ ვხედავთ დღეს, რომ აი ეს ბირთვული შეტაკების რისკიც კი არის ის ფაქტორი, რაც უკან დაახევინებს დასავლურ სამყაროს აი ამ კონფლიქტში. და არის, ასე ვთქვათ, რეალური იმედი იმისა, რომ უკრაინა ნამდვილად არ დარჩება მარტო და ამის არანაირი საფუძველი დღეს არ არსებობს. რა მუხარაც არ უნდა გაისმეს მოსკოვიდან და ვფიქრობ, ეს არის საკმაოდ ღირსეული გადაწყვეტილება დასავლეთის, შეიძლება გვიანი, თუმცა დროული, რომ აღარ მისცენ საშუალება კრემლს უკარნახოს მთელ მსოფლიოს თავის პირობები და ასე გაავრცელოს აგრესიული პოლიტიკა. ჩვენ ხედავთ, თუ როგორ იმარჯვებს პუტინი ყოველთვის და იმარჯვებდა და ეს უნდა დასრულდეს საბოლოოდ. ამას აღარ უნდა მისცეს მსოფლიო საშუალება გააკეთოს გათვლა ესკალაციაზე და ძალიან კარგია, რომ აი დასავლელი ლიდერები როგორც იქნა შეთანხმდნენ და უფრო აქტიურები არიან, უფრო მეტად ეხმარებიან უკრაინას და ცხადია, ეს არის დახმარება ქვეყნის, რომელსაც თავს ესმის აგრესიული და თავდაცვით ომში გაყავთ ეს დახმარება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და ამიტომ მე ვთქვიობ, რომ მიუხედავად რეალური მუხარისა კრემლისგან, დახმარება გაგრძელდება და უფრო მეტის იქნება და ამის ნიშნები არსებობს. ჩვენ ვადევნებთ ყალბს, თუ როგორ ეხმარებიან მსოფლიო სახელმწიფოები განსაკუთრებით ფინანსურად და მათ შორის შეერაგებითაც უკრაინას. და ირაკლი, აუცილებლად უნდა გკითხოთ ერთგვარად ისტორიულ გამოცდილებაზე, როგორც მობილიზაციის, ასევე რა ხდება მაშინ, როდესაც რუსული არმია რუსეთი წინააღმდეგობის ასეთ ძალას ეჩეხება. დიახ, ძალიან საინტერესოა ის, რომ ზოგადად რუსეთში მობილიზაციის ასევე ეშინოდათ იმ ფაქტორის გამო, რომ ბევრი ადამიანი, რომელსაც იარაღს დაურიგებენ, იქნება საკმაოდ უკონტროლო და შეიძლება ის ძალიან ცუდად დაუბრუნდეს კრემლს. ვიცით რუსი ხალხის თვისებისა, რომ ძალიან ბევრი შეუძლია მოითმინოს სამ ხალხმა, თუმცა ვიცით მათი, ასე ვთქვათ, ჯანყის მათი გაბრაზებული ძგვინა ხავს ის საზოგადოება და როგორ ხვდებიან იქ სახელმწიფოს პირველი პირებიც კი. აი საინტერესო მონარქი ყავდა ერთ-ერთი პავლე, რომელსაც ჰქონდა გადაწყვეტილი, რომ ინდოეთი დაეპყრო იმისათვის, რომ ბრიტანეთის იმპერია დაესუსტებინა, თუმცა პავლეს ორ წელში საკუთარ საძინებელში მისმა სამხედროებმა საფეფლით გაუჩეჩქვეს თავი. ასე რომ აი ეს ხისტი მილიტარისტული, განსაკუთრებულად აგრესიული, გაუაზრებელი მოქმედებები, რაც არ უნდა მყარი ჩანდეს ხელისუფლება, ყოველთვის ტოვებს რაღაც სივრცეს და ნიშნებს, რომ შესაძლოა მოხდეს ისეთი რამ, რამაც შეცვალოს ისტორიის მცდელობა და ეს რუსეთში არაერთხელ მინახავს. ამიტომ არ იქნება გასაკვირი, მიუხედავად იმისა, რომ დღეს იმის ფონზე, რომ ოპოზიციონერები ციხეში არიან, დახოცილები არიან, აი ბალოტნაიას აქციები რომ გავიხსენოთ, ხო? დღეს 90% იმ ოპოზიციონერებისა, რომლებიც მონაწილეობდნენ იმ დიდ გამოსვლებში რუსეთში, ცოცხალი აღარ არის საერთოდ. და ბევრი შეგვიძლია ასე ჩამოთვალოთ. აი დღეს ეს რუსეთში ეს პრობლემა, რომ ვერ ხერხდება ოპოზიციონერი ლიდერის გამოვლენა, რომელიც თქვა შექმნიდა მუხს. თუმცა ეს არც არის ხოლმე საჭირო და შესაძლოა, რომ ხალხმა, მათ შორის შეერაგებულმა ხალხმა, დიდწილად, აიღონ ინიციატივა საკუთარ ხელში. ამას ყველაფერს დაგვანახებს ისევ და ისევ უკრაინის ჯარის გამბედაობა, გმირული თავგანწირვა და გამარჯვებები, რომლებიც ძალიან ბევრ ამაზე დააფიქრებს რუსულ საზოგადოებას. ირაკლი, ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ საქართველოს როლზე ერთგვარად, რა უნდა ქნას საქართველოს მთავრობამ, ხალხმა, როდესაც პროცესები ასე სწრაფად იცვლება, ერთგვარად არის, ვხედავთ, რუსეთის მიერ გამოცხადებული ნაწილობრივი მობილიზაცია, მეორე მხრივ უკრაინის მიმდინარე კონტრშეტევა. ძალიან თხილი უნდა იყოს ზოგადად საქართველო, ქართული საზოგადოება, სახელმწიფო, თუმცა სიფრთხილესთანაც არ უნდა გვაუწყდეს ჩვენი მტკიცე პრინციპულობა, ვინაიდან ჩვენ გვაქვს საერთო ტკივილი უკრაინელების მსგავსად, ვართ ოსევე ოკუპირებული ქვეყანა და გვაქვს უდიდესი გამოწვევა რუსეთის სახელმწიფოს სახით. და აი ამ კუთხით, რაც შეეხება სახელმწიფოს, პირველ რიგში უნდა მოვთხოვოთ, რომ ის იყოს პრინციპული, საერთოდ, რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს ფრთხილი ლოგიკურობისა და ლეგიტიმურობის საზღვარში, ხოლო საზოგადოებამ განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამოიჩინოს ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა უკვე სხვადასხვა ესკალაციებს, ეს პირველ რიგში დააზიანებს ჩვენ სახელმწიფოს და უნდა ვიყოთ ჩვენც ძალიან ბრძენები და ფრთხილები. ან იგივეს, რასაც ვითხოვთ ჩვენ სახელმწიფოსგან, უნდა გავატაროთ ჩვენვე ჩვენივე ცხოვრებაში და ყოველდღიურობაში. მინდანაც ეს არის ძალიან მძიმე პერიოდი, როდესაც ნებისმიერი რისკი არის რეალური და ამ კონფლიქტის განვითარების ნებისმიერი სცენარი შესაძლოა გახდეს რეალური.
ამიტომ უდიდესი სიფრთხილე და უდიდესი პრინციპულობაა საჭირო, რომ ჩვენ გამოვიდეთ აი ამ დიდი დაპირისპირებიდან. გამარჯვებულები ამატები როგორც პრინციპული ხალხი და ასევე ჩვენ არ დაუშვათ ვითარების უფრო მეტად ესკალაცია ჩვენ სახელმწიფოში და ასევე დავამატებდი, რომ ეს არის შესანიშნავი დრო კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ცადოთ და დავამყაროთ ის კონტაქტები, რომელიც აუცილებლად დასამყარებელია აფხაზებთან, ოსებთან, იმ ხალხთან, რომელთანაც ჩვენ არ გვაქვს საერთო ურთიერთობა სამწუხაროდ და იქაც ძალიან კარგად ხედავენ მე ამას დარწმუნებით გეუბნებით, რომ როგორი დამნაშავეა რუსეთი ამ ომში და დანაშაულებს ჩადის და ძალიან დიდი პრობლემები ელოდება თავად აფხაზ და ოს ხალხსაც აი ამ ვითარების გამო და აღარ ვსაუბრობ მე ეკონომიკურ ნაწილზე და ეს უნდა გამოიყენოს ჩვენმა სახელმწიფომ რამენაირად, რომ იქნებ დავამყაროთ ახალი კავშირები, ახალი კონტაქტები და გადავდგათ წინ აბიჭი. აი ეს არის მთავარი რისკი გაკეთებაც დღეს შეიძლება. ირაკლი, მადლობა საკითხის ვრცელი მიმოხილვისთვის. ირაკლი თხილაიშვილი რუსეთის მცოდნე იყო ჩვენი სტუმარი. ვსაუბრობდით რუსეთის მიერ გამოცხადებული ნაწილობრივი მობილიზაციის შესახებ, თუ რას ნიშნავს და რა შეიძლება.